იარაღი საიდან? ხომ შეგამოწმეთ და არ გქონდათ? ტრაქშიც უნდა გენახათ. გიჟები არიან. აქ ომი როგორ უნდა დავიწყოთ? ახლა განცალკევებით ვართ და მომდევნო სტრატეგიაზე ვფიქრობთ. გასაგებია, ახლა კი ჩვენს დედამიწელ კონკურსანტებს მოვიკითხავთ და გავიგებთ თუ როგორ მიდის მათი პირველი დღე დრუნჩზე. 1 2 და 3 ჰა, გაგვიშვით სახლში, ომი დაიწყო. ბატონო ემაილ, თქვენი ქეისი იმიტომაა ამდენად მძიმე, რომ დედაზე დააგინეთ. ჩვენთვის, ტრაქსინელებისთვის, დედა ყველაზე სანუკვარია და იმ სიტყვების წარმოთქმაც კი, რაც თქვენ თქვით, მენტალურ და მორალურ ზიანს გვაყენებს. ხო? ხო და თქვენი დედაც მოვყან და თქვენი პლანეტისაც ზემოდან. ბიჭო, ნახე რა ვუქენი, ნახე, მოინდომეს ჩვენი მოკვლა. გადაგბუგეთ ყველა თუ ფუ, ბიჭო, ეს რა დაგვემართა? რა ხდება ემაილ? ყველა დავბრინეთ ბიჭო, ახლა სახლში ვიღაცა გვიყვანს.